გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მე დღეს ისევ წარმოგიდგენთ Far Cry 4-ს ირაკლისთან ერთად. ირაკლი? მოგესალმებით ისევ სულ ყველას და დღეს ისევ გიორგის უყურებთ. ირაკლი იძახის, რომ ძალიან მაინტერესებს, ძალიან მოეწონა თამაში, ძალიან აინტერესებს, როგორი დასასრული ექნება, ანუ იმ კაცს რა ბედი ეწვევა. ასე რომ მე დღეს მეგობრებო, მოფიქრებული მაქვს, რომ აი ეს ზონა სულ ისა ვქნათ, გავასუფთავოთ აი აქამდე. ხო? ანუ ეს ზონა სულ გავასუფთავოთ, რომ ეს აღარაფერი აღარ იყოს აქ და მე მგონი ამასაც მისია აქვს კითხვის ნიშანს და ეს ჩვენს მფლობელობაში რომ გადმოვიყვანოთ ეს ის ანძა. და აქაც მივალთ, არ ვიცი რა არის, ამასაც ვნახავთ, ასე რომ მეგობრებო, დღეს აი ამ ზონას ძალიან დიდი ის გველის. ხო, და ამ ყველაფერს შევეცდებით ნახევარ საათში განვახოთ. ასე რომ წავიდეთ. აბა ეხლა ისე ქნი ერთი წამი გახსენი და მოღვნიშნოთ სად მივიდივართ რა, რომ დაგვიგებოთ. ეხლა უნდა მივიდე აი აქ, ირაკლი. ახე რა ყვავილებია იმიტომ რომ ჩემი. მე აქ მოყურე ბიჭო. იცი? შენი ეს რო ეგ ეს? ეს ვინ იყო ბიჭო? ბიჭო, მე მეგონა მძევალი იყო ეს ტიპი. მეც ეგ მეგონა დო. არა და შენთან ჩემ კარტელი. სად არის კარტელი? ნე იქ. მე მძევალი მეგონა. მეც ეგ მეგონა ბიჭო და გაუცებული შევხვედე რომ გამბურბულდა შენთან გაუცებული შევხვედე. შენ გიხმარება, არა და შენ აქ კლავს. აუ. ასე რომ აჰა, ეგაც უკვე ავიღეთ. აქეთ თ თ თ თ მარტო რქა, გე? არ მოკლეს. ჰა? მარტო რქა, მარტო სპილოა. სპილო. მოდი ეგ მანქანა აიღე, ახლა შენ წადი იქ კითხვის ნიშანთან. ან კითხვის ნიშანთან ხო, არა და ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ ირაკლი. აი იქ, აი იქ მიდი. აი აქ ხო, მივიდეთ, ხო. მანდა მიდი. აქ მივიდეთ, რა ხდება? და ყველას მინდა ისე და ისე დიდი მადლობა გადაგიხადოთ, ასე რომ მოგწონთ Far Cry. ნო, კაი და ასე გრაფიკაა გვერდში დგომისთვის, მეგობრებო, დამიჯერეთ, რომ კიდე ბევრი ამაზე ახალი თამაშის აკვირვებად დაგეგმილი, ხო ესე ირაკლი? კი. მაგრამ ჯერჯერობით არაფერს არ ვიტყვი, საინომოდ დატოვებ, იმიტომ რომ მე რაღაც არ გამოვიდეს ისე როგორც მე მინდა, მე ჯერ ნახოთ ეხლა ხალხი subscribe-ები რამე როგორ ის იქნება და მოწონებები რა. მთელი ამბავი. ჩემანდე ხევ და ხევი არე. ხო ხო გეუბნები ირაკლი რა, მაიკლ შუმახერის ის ვიყავი, მასწავლებელი. არა, არა, გიო, გიო, გიო. ყველაზე პრიკოლი იცი რა, როცა აი სწორედ რომ მიდიხარ, ხე რო დაინახო შასი არა, მანქანის გვერდი არ გაატყე, შასი არ არის ბიჭო. გამორიცხული. ადი ბიჭო ეგრევე მიდი, მიეცი გაზი და როგორ გესწავლება შენ. არა ის რა. მინებები არ არის. ორ ხიდიანი გინდა შენ. ვერ გაითვალისწინეს, არა კი ორ ხიდიანი გაიკეთებინა. ფეხით ვერ αδივარ და მანქანით ავიდოდი. ო, აი ეგ რა არის? ო, ო, აქ ირაკლი ჩუმად გავაკეთოთ ყველაფერი. აქ შედი, შედი, შედი. აქ ვიღაცა იქნება, ნახე თუ არა. აბა შედი მანდ. არავინ არა ჩანს, აბა შედი. ო, არავინ არა. რაღაცა უნდა აიყვა, ინდე? არა. რაღაც უნდა რაღაცა მაქვს აქ და აუ ბიჭო, მე მგონი აბა ცოტა წინ მიდი. სადაც გვერდზე. აი მაღლა, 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 იქ შენ შედი და მაღლა იხედე ერთ წამი. აქ სადღაც არის კარტელი გაკრული, მე მგონი და იქ უნდა ჩამოხსნა. მე მგონი ეგ არის, კი, კი. კრიშდან უნდა ჩახვიდე? კრიშიდან ვერ აბა კიბი არის და რა არის ეს? ვიცადე. იდეა მაქვს ირაკლი. იდეა მაქვს არაჩვეულებრივი. არა შრება ძმაო. ვიცადე. არა, არა, არ იზავს ეგ, არ იზავს. აა, ხო. მალადეც. ჩემი რა. შეიძლება ითქვას, რომ ლოლი ვარ? კი. ისე ძალიან ადრე მომივიდა რა ცოტა. ნე, ნუ გადაობ და გადადივართ რა ეხლა. ეგრე რა. წერენ, წერენ. ნე, ეგრე. აზრი, ჩადი აქ მოსulis აზრი. ანდა, მოიცა, მოიცა. კი, მაგრამ კარტელი არის აი ამ მხარეს ძმაო. ხო და მანდ უნდა ჩახვიდე აი იქიდან. იმედი არ ჩავარდები. დაიკუზე. და გადიოდე უკანა მოდი. რას, კარტებს? ხო. აგე. იქ დევს რაღაც წიგნი დევს რაღაცა. ვერ ვიკუზები რა. არ იკუზება ძმაო. აჰა, ეგეთი იცლი ვაფშე. აგე წიგნია ეს წიგნი უნდა აიღო რა. მე თუ მკითხავ ძმაო. Los refuerzos están a punto de llegar. აი იმ წიგნთან როგორ უნდა მივიდე ხლა? ნერვები მეშლება უკვე. რატო ჩამოგვენდავე? ფული აიღე მაინც აგე ფული. ეგრე ბიჭო რა. 20 ცალი უნდა მოვაგრო ვოჩი. მე რა გიჟი ვარ ძმა. გიჟი არ არის. ვსიო წავიდე ახლა. He llegado. დააყენა უკვე რა. მაშველიძე რა გამოვიძახი მე მგონი ბიჭო. ჰა? მაშველიძე რა გამოვიძახი. ვიცი სად მიდივართ ეხლა ირაკლი? იცი რა არის? ჩვენ მიდივართ ეს ახლა ეგ. ტრაილერია. ეგ აი იქ მიიწე შენ აქ აქ მიდი. ჩვენ რაც დავგეგმეთ იგინი შევასრულოთ ხო, ჯერ. მოდი, გეგმას არ გადავიგრძნობთ რა ერთად. მოდი. Las torres de radio de Kyrat. შეიძლება ახალი-ახალი რაღაცები გამოჩნდეს ვიგაზე, მაგრამ ანუ მიაქციო ყურადღება. Cualquier manipulación სად de estas მიდის torres ბიჭო, es un სად delito grave. მიდის ჩემო და? რა გინდა ხო მალე მიდივარ მისიებზე ძმაო, რა მნიშვნელოვანია. Debéis informar de inmediato al miembro del ejército real más próximo. ადი, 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 Que რა la გაჩა. luz de Punta nos ilumine a todos. მაღანდა ვარ ირაკლი? მე რო თქვა ვარ მეთქი შენ არ დამეთანხმე რომ ადი მინდა. როცა რო ვარ. მიდი ეგრე რა ხო? არ იცი რა. დამალები თავი. მოვიდა. რა უნდა მაგასთან ერთი მივიდე რა. რა შეჭამე? Los soldados se cargaron mi campamento. მე ტყვიებს აყიდი, სად გინდა ტყვიები? ჰა? არ არის ისეთი არაფერი. არაფერი, არაფერი. ბიჭო, რატო არ მიხსნის სიარულს? იმ მისიებზე წადი ბიჭო. დაზბლოკირადო. გათიშე ეგეთი, აბრეზია ეგ. Gracias. Mi abuelo decía que cuando recorres la misma senda en la vida ნუ ეს არის რა. y ეხლა აგე აგე ის აი იქ აგე. აქეთ გადავიდა რა მაგას იღებ რა არის. ჩემ მანქანას რა იქნა ე? ჰაირა. ჰა? ჩემ მანქანა. აღე სადაა აქ ეგ? აუ, საწყალი მანქანა. აქ. ეს რა არის აქ აი? აი! სად გადავიჩეხე ირაკლი? თუ აქ გიფეთქდა ეგ მანქანა ეგ. მე რა, ვერ გადის. ჩუსტები ვიცვლი მანქანებს რა. აჰა. აი ეს ვინ არის? აი იმასთან მიდი აბა ერთ წინ ეს ვინ არის? ე რა, ეგ მაშველი რაზმია მე რო გამოვიძახე. რო ხო გაიგე? კარგი, გადი ვარ არ გვაქვს. კითხე შენ ერთად ადი აბა. რა მოვნიშნე და. სად მიდის? ნე ხო? ეგრე სიო ეგრე. სწორედ მიდიოდი რა. აი მე წადი, აი მე წადი. რა ტუფლია? აი მე წადი, წადი მაგით. ტუფლია თუ რა? არა, რატო ხო გადმოვიდივარ ძა. დაჯექი ნახე მაგ მაგარი ღადაობა. აა! რენტ. ეხი რა ბრუჯა ვიცი. აი და მაგ ტყეში კი არა, დიახ. ახე რა გიჯია ბიჭო შეხედე. არავინ ნახე რამდენით მიდივარ, 80. დაგიყვეს არა? კი. არა. ბიჭო. წინა სახია ვაცა, ნახე? უი, ისა გაცელის. ბიჭო, აქ მაყვითის პუნქტია, პირადად. და ო ბიჭო, დანი მომაკვდე, თავი წადივარ, სადაც მიდიხარ მიდივარ. წერენ. ეხლა მე არ მაინტერესებს არც ზღვა, ძმაო, და არც ხევი და არაფერი რა ძმაო, აი აქ შევალ და მოვკრობ ერთმანეთს. აი ესე შეხედე. გიჟი. აქ არის არა ის? აი ესეთი ტრანსპორტი მაქვს ყოველდღიურობის ძმაო. ო, ეხლა სად უნდა წახვიდე? იმან უნდა შეხ ხდება რა, ბიჭო. სასწავლო. როგორ არის სიტუაცია? ჰოპ, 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 ჰოპ. რაღაცა გვაქვს? რა ფული შეიძლება ითქვეს, ძმაო? კი, აქ მაღლა ფული. ჯერჯერობით ფული. აი, იქითაც კიდე ფული მინდა აიღე. ესე? აი, იმიტომ ვერ ვიპოვებ მაშინ ეს ფული, ე? და დავიძებდი. გახსოვს? კი რა ვერ ლომთა მომთენიერებები გახსოვს? მაღლა დავიძებდი. წავედი. რა, ეგ იყო კითხვის ნიშანი ვარ რა მისია რა, თუ რა? სიო? ხო იცი. ეგ იყო კითხვის ნიშანი რაც იყო. ეგ იყო რაც იყო. გვაინება. ეს პლუს ვერ დავჯდები? აი, წეხი მინდა დღეს. რა ხდება ბიჭო? ბიჭო, მეტი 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 წავა. აა, ფეხი რო დაგადგას, უცხალი აღარ ახ. გაჭედი არა? საღო. რა ბიჭო, ესეთ რაღაც ეს მანქანა არ იჭერება არსე ბიჭო. მანქანა არ იჭერება. აბა ესე ნახე რა გააყე, აბა იცი სად მიდივართ ახლა. აი კბილი. ყველაფერი ვნახეთ ძმაო. აი აქ კბილივით ვახატინე. მერე მივიდეთ აბა ისე. აა სწორედ მიდიხარ. მე მახარ. და ყვავილები არ მინდა. არა. Necesitamos ayuda. El puesto está siendo atacado. Si hay alguien de la senda dorada cerca, que responda. წადი ზღვაზე წადი ესე წყალზე წადი. მოიცა, ეს რატო ვერ ადის მალე? აი რა გვეიობა? ახლა ესე ადი. ო ქრივა ლომებო. ბიჭო რა, ცლება? ე შენ მოუჭერი აბა რა რა ხდება იქ? მე ეს ფეთი იცავდა ეს შემდეგ ბიჭო რამდენები? რა თქმა უნდა, აბა 23 წელს არ ხო იცი. აა ხინა ჩამო. ნე კალაში რა გადატანე და უკვე გადატანეს და ეგრევე ის. რა იყო? სნაიპერი? სნაიპერი ირაკლი, სნაიპერი, სნაიპერი. შედი მაშინ. ერთი კაცია შენით არის შენით. აუ. ტყიდან მოდივიდი მე. გვერდზე, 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 გვერდზე. მოდი აქ, მოდი. სა. No mereces vivir. აღარ. მიდი, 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 მიდი. Sin piedad. საღო რა ეგ. შემდეგი, მოდი აქ, ბიჭო, გაიგეთ, გაიგეთ. ტყვია გაქვს ესროლი. არა, გადატანა გაქვს ბიჭო. ესროლი. დაი ახლა ბიჭო, გამო, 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 ბიჭო. Tira tus armas. რას მიქარა ბიჭო შენ სახე. აა როგორი ვარ? გადაუვარძე დრო ტყვიები აიღო. ეგ არის რა ძმაო რა. აჰა, წავედით ახლა ანძასთან. აბა ჯერ აქ დაბა ჯერ ის რა არის? დროშა რო ხარ? ეგ ის არ არის, რაღაც იმაში რო შედივართ, აი. ან კარტელი რამე ხო არა ჩამოხსენ. არაფერი ძმა. აუ, შენი ანუ მოვიდნენ უკვე აქ, მე. ნამასტე, ეი, ეი. არა შენია ხე რა? არა, იცის რომ მაგ თიმსაც მუშია. Gracias por რა, ayudarnos a რა ცდილობ defender თუ el რა puesto. გსირს? გაიმარჯვე და უხარია. მე და მაგას არ მიხოდი. აბა რა რომ ფული მოგცეს. კი არ მინდა შენი ფული გაგვეტანე რა. წავედით რა. ეგ დროშა რა არის? ეგ დროშა მაშინ ჩვენ მოუნდა კიდე. ბიჭო, შენ ეს თან დამესხა. არა, რა ერთი კაცი აქ. Gracias a ti. ახი ბიჭო მიხრიტეს. მოკვდა ეს. ვინც ბლატაობდა ეს მოკვდა. კი, ეგრეს მანქანა. მოდის, მოდის კიდე, მოდი, კიდე რაღაცა. ¿Puedes hablar აგე. conmigo un segundo? მოიდეს, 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 სად? ¡Pedazo de ti! ¡A cada uno de mis hijos! Sangre alimentará la tierra. რა ჩავიდე? ხო, ეს ის? კი. მოკლა. აგე ერთი ცალი კიდე მოდის რა. აგე. ბიჭო, აპრეზია, აპრეზია. ოპა. შეხედე ბიჭო. და ეგ რომ მოგვხდება ცოცხალი გადარჩები? ამ წავედით. Oye, por aquí. Detiene el puesto. მიდი მაგ დროშასთან. იქ დროშა ხო იცი რაც ეს ახლა მაშინ რო შევიდეთ. აა ხო, ესე. ეგ ის დროშა არის რა, ისე არა რა, მივიდეთ ბაცა ვნახოთ რა არის ეგ. შემოხედე ბიჭო. რატო? მოკლა. რა იყო რა მესროლა შენ ძმაობას ვიცავ რა იყო ეგაჩ? რა ეჭირა? სიფათია გაცალა ეგ რა. ეხლა ნახე სიფათის ეცლა. ეხლა ნახე სიფათის ეცლა. სად გავაჩ? ისე იქ. აა აქ იმაში რა. სად იქ? აა იქ რა იგივე. მე და მანქანით შედექი და ეგ არისიო რა. ბევრი ბაზარის გარეშე არა ძმა. ესე რა დადიან რა? მე მგონი პატრულირებას აკეთებენ. ისე არის უკვე. და რატო არა მაქვს მე ეხლა ისა? რომ მანქანიდან მისროლა? De Armonía Social. Interferir en operaciones del Ejército Real será castigado con la muerte. იმან განა გაჩუქა ეხლა ისია რა. აბა? პროსტა იმის ისიაზე მოგცა. Sumarísimo y a la ejecución. El Ejército Real es la primera línea defensiva de ეგ ეს Ciudad ეგ ეს contra terroristas y forajidos. იმედი მანქანით შედექი მგონი ბიჭო. Que la luz de Zelda os ilumine a todos. Ustedes con mi lengua. რა ძირთები? გადმოდი, გადმოდი. რა იკეთე? გადმოდი ბა ეგრე ვიხიდ. სად არის? აბა შედი მაგას რა უნდა ერთი. გავიგოთ. Hola. მოდელია რაღაც. Ah, los rumores son ciertos. Pasa, pasa, pasa. No sé si llamarte AJ o Adonis. Esos ojos intensos. La mandíbula decidida. Las ropas son más del ejército de salvación que de rebelde. Pero eso no importa. ¿Quién eres? Soy Mumu Sifón, sastre de la corona, título otorgado por el rey de Kyrat, su Alteza Real, Pagan Min. Pero tú me puedes llamar Mr. Sifón. Es un placer. ¿Tú trabajas para mí? Solía hacerlo. El rey y yo discutimos. Intentó matarme y ahora me escondo. Pero eso es historia. Hablemos del futuro. La semana de la moda se acerca y creo que podemos ayudarnos. Necesitas accesorios y yo un modelo. Quiero que seas el plato fuerte de mi nueva colección. La llamo Moda de combate. ¿Y quieres que lleve esto? ¿Estos? Solo son experimentos. No, solo la mejor ropa para el hijo pródigo. He pasado años estudiando diseño de moda racional en una academia parisina. Una prenda debe ser útil antes que elegante. La función precede a la forma. Súbelos. ის უნდა შემიკეროს რაღაც. ა? რაღაც უნდა შემიკეროს შესაძლოა. Te enviaré para que reúnas materiales exóticos. Pelo, piel, plumas. Para acentuar tus atributos brutos y primarios. Te enviaré los diseños y las ubicaciones. Espero que seas tan bueno con la máquina de coser como con el arma. Porque juntos vamos a hacer que luzcas feroz. Bien, no te quedes ahí. El tiempo vuela. Vuelve cuando hayas terminado de confeccionar mis creaciones. AJ Ghale, el hombre del nombre de oro. სად მიდიხარ ე? AJ, estoy solito. მოდი რაც უნდა ამ კაცს დამისობოდა მოწამე. Debería. La voz de Radio თანახმა ხარ, Pirat Libre. რაღაცებს Aquí გამიგზავნია Ravi და Ray Rana. მერე შემეხა. ¿No me reconoces? Bien, Ravi Rey Rana. Llámame Ravi Rey, tío. Vale, Ravi Rey. ¿De qué va esto? Tenemos que vernos. Te envío mis coordenadas. Ven a buscarme, tío. წამო ისი კამპანაც ავიღოთ რა. კი. ბარე. ავიშავე ესე რა. ვიცი. ეხლა წავიდეთ, შენ რასაც იძახი, ავიღოთ ეგ კამპანა. არა მანქანა იკა. და ახალი მისიაც გაგვიხსნა კიდე რაღაც. აბა ნუ ისე რა ქვია რაღაცა მოდელი არის რაღაცა მოდელი. მე დავუმანე რა ქვია პრინცმა უჩხუბეთით რაღაცაო და ეხლა აქ ვემალები მოკლავ დედაჩემო რა. ხო შეგიკერავ იმასო დასასმელსაო და მერე მოდი ჩემთან. A continuación, un mensaje del Ministerio de Asuntos Físicos y Armonía Social. Peyton Means solo desea lo mejor para Kyrat. მოღრეშინი აბა ეგრე წავედით. Sus ეგ ყველაფერი იქ აი აქ. Planes de futuro para el país asegurarán a las ასე რომ ეგაც დავიპყროთ ეხლა ეგ კოშკი ირაკლი. La senda dorada busca destruir los logros conseguidos. შესდით, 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 მოღნა რატომ შესდით? ოკეი. Voy a destrozar más. ე. სკუტერით წადი არ გინდათ იმაქ. აბა სკუტერით არა? ხო და ასე მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ თამაში. თამაში კი მოგწონთ ძმაო, მაგრამ ჩემი თამაში თან მოწონთ ისიც არა ირაკლი. კი. შენ მოგწონს ჩემი თამაში ძმაო? კი. არა მართლა. რა დავიღო თუ რა მოგწონს? არ მწონს. ჰა? აბა გულზე დაიგე ხელი და ვერაფერი რომ მოგწონს მართლა. არ მგონს. არა? რა ცუდი კაცი. რა გასუსული ხარ ქრიდა? მერე იტყვის არ ხელისუფლებას არასდროს არ გაპარაკებს თავის უდავში. მაგ გზაზე ვარ. გიშვები? გარე ისწავლე ბიჭო. სხვა სეუბნება თვითონ ხო? აა სკუტერით მიდივარ ის კიდე ახლა ჯაბახანა მანქანით მოდის. სადამ. სადამ.. ძალიან დაძაბული მომენტები გვაქვს რა. ამ დღეში ვერა ვართ. ბიჭო, როგორ გაიგო ჩემი რა? გადავარდა ბანა. სად გადავარდი, ძმაო? შა მაგას რო აიღებ. შენ ჩემი ხო გჯერა ძმაო რომ უნად ყოთ ეს ვიყენო. არა ხა ეს რომ მაგას რო აიღებ ახლა შენ. გაიგე? ცოტა ისაქები რა. როლისპონში არ აიღო რა. პროსავით ავიღო? კი. მოდი ახლა შეგვხვდებიან რა, რაღაც ასრულებენ რა, მოდი აღმოსავლეთ. შენ თუ მეტყვი რომ პროსავით ავიღო, პროსავით ავიღო. მე ეგ არის პრო, მანდ ეგ უნდა ხვიდე? აბა? შენ მოკლავ ახლა მას. ვერ რა. უბრალ მოკლე ამათ მინდა. La senda dorada busca destruir los logros conseguidos. Permaneced en Pagan Min y poned fin a la senda dorada. რადი მიდივარ? Que su luz os ilumine a todos. აი უდავ ვიღაცა მიწევს ეგ. ¡Ríndete! Seré რა კაცია? ოი შენი! რა იყო გული გამიხითქე. ვერ დაინახე რა იყო? ვერა, გველი. ო! კლაუს ბიჭო გაიქიცე. ვაიმე შენი! გველი ისე შეეშიდა ბიჭო. ზე ჩემ გახდა? ვაიმე როგორ შემეშიდა? როგორ შემეშიდა? შენი დედა. ზე ჩემ გახდა? ო ბიჭო, ხელზე მეცა. თუ ჩემს საკოცნელად მოვიდა. Las patrullas del ejército real están para asegurar რაღაცა. აგე! მოკალი მერე რაღაც უყურე. მიგება საერთოდ. ახლოს მიგება. შენი. აბა. შეიხედე. შენ მიტომ შეგეშინდება, ბიჭო, თა როგორ მეზიზღება გველები. აბა რა 25 მოვიტან. No hacerlo puede acarrear graves consecuencias. Que la luz de Pagan nos ბიჭო რა მაგრა შემეშიდა შენ ძმაო. არ ველოდი მოდი იქ ხარზე ვიყო, რა და უცბად მოვიხედე და გონებით ეტი აითამაშე რა. აა განაგლე ხა შენი ხომ გვე ჯერ გველებია და ო ბიჭო, კოღოა ვინ ყურები ბიჭო. ნუ გალოლი ვარ რატო ეს აქანდი ახლა ჰა? ახლა მე ჩემი არ გინდა შესვლა? არ შეიძლება დარხეული. მოგდევს უკვე რაღაც. კოღოები დამკვიდრეს. კოღოები არ ჯანდაბაა. მოგდევს რაღაც. რას უყურებ? უყურე ბიჭო, რას მიტრევს? რა უნდა გაგიჟეთ ამ სართულში ხო? ბუჩქებიდან გესულია. ჯერ გველიო, მერე ციცივია თუ ციცირია და ჯანდაბა არის რა ვიცი. ციცირი. აა, ჯერ გალოლი ვარ, ციცირია ეგ ა. რა ქვია ისე ძალიან ცუდი სუნი გვაქვს. თახვი. შენ ვაფშე და ისე დაგვიკვირდი რა. თახვი არა ისა. აუ მაგრამ მე რა ვიცი რა. შენი მოკალი ბიჭო. გადმოგიხდება ხა ბუჩქებიდან უყურე. ჩათო ეხლა ხა კოშარი გიო. გაჭერდი ისე გადიგდო. ა გიო. გაი ნუ ატრე. ბუჩქებში ნუ მიდიხარ ბიჭო. ინდე მანდ არის, ინდე მანდ არის, ინდე მანდ არის, ეს როლი, ინდე მანდ არის. წითლად თუ არ ინდე მანდ არის. აგე? აი სად იყო? ბიჭო, შენ ძმა უკან, უკან, უკან! კარგი ნუ ატრაკები. უკან ბიჭო. კარგი რა ბიჭო რა გჭირ ჩემ. ციცირი მოდის. ციცირი მოდის. აი, რა გუნდი რა დაიგე. ბიჭო ხო იცი რომ მაგრამ არ მევახსენიან ეგრე რა. არ გევასები. უცბად არ ელოდები ძმაო და მე რა ვიცოდი ამ თამაშში თუ გველებიც იყო ბიჭო. არ გევასები და დაივასო ბიჭო. ჰა? აგე. მე რა ვიცოდი თუ გველებიც იყო შე რა. მე წამოვიდა. ჩათო რაღაც გეხებ ქვეშ კაცი. გეხვევა რა ხეებზე? აი. გიო. კარგი ხა, ჰა? რა იყო? ფეხებზე არა იგეხვევა. და მართლა იყო ჩემი კომპიუტერი და გავარდები გარეთ. აუ, ჩემი ეს წინ გასკდა. ადი მაგა, ერით ვერ აღე. ამაც. აი, გული გამიხარდა. უი ბიჭო არ ვიცოდი რა თავშეთუფლებელი იცი ხო რა ხდის? თან მწვანე ბიჭო. არ ელოდები და უთმაოდ დაინახა. ერთ კოცი. რა? მე ჩემი არ ვაჟახა, ჩემ რა ჩაგიტყუებს. მიდი აბა ჩაამტვრე. ამ გრაფიკა კი ეგ ვერ უნდა ჩაამტვრიოს რამ ბიჭო იარა. ეგ არის გამკვირვებელი. გამჭვირვალე, ჯერ ლამპოჩკა მიმარნახე, გამჭვირვალე. აუ რა კაცი ხარ ჯერ ჯერ ციცინი მომდესო. მერე გამჭვირვალე ლამპოჩკა. მაგარი ბიჭო, ბუნების გარშე არიან Las patrullas del Ejército Real están para asegurar vuestra seguridad. აი, იდე ხმა. ციცინი რა არის, იცი? ვიცი, აი ჭუპს რო ყავს. ეგ არის მერე ბიჭო ციცინი არ გამაგიჟი ჩემი. ეგ არ არის. თარკმნი ერთმანეთის ჭუქსა გავა. ბიჭო, იცი, ეს იცი რომელი აი იმას რო შოვა, იმაშიც რო არის რა. ძალიან ცუდ სულს რო თახვია ბიჭო. ჰა? თახვი. რა ვიცი. ძალიან ცუდ იმას. ნახე ახალი იარაღი გვიხსნა ძმა. მერე შენ რა. ძალიან ცუდ სულს რო უშავს რა ერთმანეთს. მაგის. ხო. ვაუ რა მაგრა ვიცინე ჩემი რა. აუ, დასაშვებია რა გვაქვს? წრენ! Asistencia requerida. Asistencia requerida de inmediato. თავი შევიკავე რომ მინეთქვა. რა გქონდა, კარგად ჩამოვარდი. ¿Me recibe alguien? Necesitamos. ეს კარტელი ჩემოვყრიძოთ და ბიჭო. რა შუგან არის დაგიждნე მანქანა რა იყო რა მოვიდა ბიჭო. ახლა დაგერხავ აღე. ნუ წავიყავ სადღაცა რა. ბიჭო ეს კარტელი სად არის? აი იკა. ეხლა არ მითხრა რომ მაღლაა. ყურე სად არის ბიჭო? აუ კაი ახლა მანდ უნდა ახვიდეთო. რა, მერე რა? ჰა? მესამე სართული ალბათ იქ. ერთი. ე ძმაო, თამაში ეგრეა, აბა როგორ ჰა? პირდაპირ. აუ ჩემი. აი? აჰა, არა მოსულიყო, ამას ვერავი. რას? წევით არის ის კიდე. მესამეზე არა ძმა. უხ მე იმ გველებისა ბიჭო, ის ვიქნები. დამაისმენა. მაღლა, მაღლა ადი. ეგ რა ჯერ გაგიხსნა ზიდი მაგა ისა რუკა ნახრა მხრა გველები დაგიცი. შენ საიდან იცი დაყურები გაქვს თუ რა? ხო. ჰა? აუ, ცოდი ვიდეო მაქვს. ეს თამაში სამ გამოვიდა ტრეილერი ხო ის ხო ვიდეო. ტრილერი? ჯერ ეგ რა მაგა დიდი გველები რომ მოვიდნენ. ჩემი ერთ აბოიმათ რო ერთი აბოიმით რო კლავ რო ვერ კლავ. კაი ბიჭო, ნუღა მაიზმენებს არა შე რა. მოდი ამ ტრეილერსაც მივიყვან თავი ადგილზე და შეწყვიტოთ. ტყუები დამიხარჯია ძმაო. აი სანამ წავიყვან ეს ტრეილერი. Bien hecho. Ahora solo hay que llevar este vehículo al lugar correcto. Marcaré la ubicación de entrega en tu სანამ mapa. ამიხურე საქმე, ხან იქითაო, ხან აქეთაო. აი ესე წავედით. Ravi Rey Rana, si tengo algo importante. გავიგებ, ნახე როგორია შენ. არა ძმა მომკალი რა და პირველ პერსონაჟში ვერ ვთამაშობ, როგორც კიდე ისე. ვერც GTA-ში და ვერც აქ. ადვილია აქ ბიჭო. სერვერები არიან. შეიძლება. აა, ესკორტს მიკეთებ, როგორ არის? Vengan esos kilos de oro alucinante que me ha champán y caga caviar. ეი, ვერა, არ გადავაქვს. Lo envasaría y lo vendería a precio de oro. Eso sí. Pero estoy perdiendo el hilo. La propaganda de Baker. რას აკეთებ? რა გააკეთა? რა გააკეთა ძმაო? არ დახვედი შენ. ა მე თუ რა ვიცი. ახე რა სითქოს ისმის. რა გადახდი ეგრე მე? რა გადახდი? წყალში ჩავაბარე. მე. ა? მე. ახლა რამდენით მივდივარ? 20-ით მივდივარ. შენ პირიქით რომ მიდიხარ ხვდები? ეგრე მანიშნებს და. აბა ესე რატომ მანიშნებს? ჰა? გახსენი რო. სად არის აბა? ჰა? სად მანიშნებს? ირაკლი. დააპატარავე ბიჭო. სად არის აბა? მოატრიალე მანქანა წადის უკან. აა ესე მანიშნებს ძმაო და აჰა წავალ. მე ეგრე უნდა წახვიდე, მიდი ეგრე. მე ეგრე. იმათ უნდა გაყოლილიყავ ბიჭო, ისე რომ წავიდე. Brutalidad policial. მე მგონი ესე ხიდზე გადამიყოს და იქ მეორე მხარეზე წავიდეთ ირაკლი. მიდი, მიდი, ეგრე წადი. ეგრე წადი, მიდი, მიდი. აქ რაღაცა გადაარჩინე. წადი ეგრე, მიდი. ნუ გადამერჩინა რაღაცა ბიჭო. ჯერ ეგ მიაყარე. Parece el nombre de una banda cantonesa de death metal. Sí, ამათ გავყვე? Parece que le ha robado მაგათ არა, ზევით აღარ წავალ. ქვევით წადი. დავეშვე ესე? Que le ha quitado la ropa a un chulo metrosexual. Sí, es el psicópata maníaco y delirante que asesinó al líder de la senda dorada არასწორად y que ahora hace todo lo necesario para destruir nuestra herencia como pueblo de verdadera sangre quieretista. ვითხარ. Pero ¿sabéis qué? Aún resistimos. Nos mantenemos firmes. La senda dorada resiste. Yo resisto. Yo tú resiste. Hasta que lo destruya. Y resistimos orgullosos. რა არის? წარით მიდიოდი ძალიან ირაკლი. Que hayan en sus lugares. არა? Les hayan muerto. ჰა? დაბრუნე. Numa y Paul. ესე? Entonces será cuando baile sobre su tumba. რა თქმა უნდა, ესე უნდა ჩავიდე. Voy a bailar justo მაგრამ ხევის იქით უნდა გადავიდე. გაიგე? Gelo, Násgaro. კიდე შევიდეთ, ცოდო? წყალში ვერ გავა? Yo tú baila. ჰა? ჩავარდე. ბიჭო, ჩვენთან ზილები ხო გადიან წყალში არა? იქნებ მოდი აქ, იქნებ აქაც გადიან. ხო გავკრიბე. ვერ გავიდე. ჩაგითვალე ბიჭო. ჩემი ვაიმე, ეხლა იმ რო გველია. არ მიიხედო, არ მიიხედო. თქვენ სიხსახეზე გეცემა ეგრე. და ვიდრე კლანჭები რო გამოვიდა Es გვეჭვენია. una oportunidad que se le niega al enemigo. აი გზაზე Sigue რო ხარ así, მიიხედე. hermano. მიიხედე. ვერ აყოფილა. მე. მოდი შენ. რა ძამბობს აი? მოვიდრე, ბიჭო, უკან დანაც რაღაც. ვაიმე, მიხელე ირაკლი. არა, არაფერი არა. შესვეს ახლა ესე იგი? მიშელე. გამეხმარეთ. სანგრე. La tierra. იდი მოკლედ რას ემალებით კაცო. მოდი, აი ესე უნდა მოკლე აი განა. აი ესე. აა, ყველაფერი უნდა გასწოროთ. აა, ცოტა აჭაში გავტკბები. მოდი მეგობრებო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ. თუ ვიდეო მოგეწონათ, დააკომენტარეთ, დაალაიქეთ, ვინც ჩემ კანალზე არა ხართ, ვისაც არა გაქვთ გამოწერილი, თუ მოგეწონათ ვიდეოები გამოიწერეთ, რომ კიდე სხვა ბევრი ვიდეოები ნახოთ. ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ. ირაკლი? კარგად იყავით. კარგად იყავით. მომავალ ვიდეომდე. კარგად ბრძანდებოდეთ. და მომავალ ვიდეომდე მეგობრებო. ნახვამდის. არ დამეჯახო, გამიყოლებ? გამიყოლე რა..